თითქმის ყველა დღე რთული იყო ჩემთვის, ჩემი მორიგეობის დროს. განსაკუთრებით ემოციას იწვევს, რომ ახსენდება აი კლინიკა, რომ იცლებოდა, როცა ვემზადებოდით ამ პანდემიასთან ბრძოლისთვის. მორიგე ვიყავი ამ დღეს და კატასტროფის მანქანა კატასტროფაზე მოდიოდა. მთელი ღამის განმავლობაში ვიღებდით ჩვენ აქ პაციენტებს. იყო შემთხვევა, როცა ბავშვთა სახლიდან გადმოგვიყვანეს 4 პაციენტი და აი შოკის პალატის შემოსასვლელში ეს 4 ბავშვი ასე კალიასკებით უნაშეზღუდული პაციენტები იყვნენ, ჰიდროცეფალით დაავადებული იყო, ზოგი ცერებრალური დამბლით. ეს ბავშვები ასე გველოდებოდნენ. მე კიდე მოდიოდნენ, სასწრაფო კატასტროფა მოდიოდა, რიგი გვედგა მანქანების, რომ ვიღებდით, ვაწვენდით, ვიღებდით, ვაწვენდით. ხან მეგონა, რომ არასოდეს დამთავრდებოდა ეს მორიგეობა და ანუ მეორე მორიგეობა როგორ იქნებოდა, არ ვიცოდით კიდევ. ფსიქოლოგიურად უფრო მზად ვართ. შიშის მომენტი თავიდან გვქონდა, რა თქმა უნდა. ვერავინ ვერ იტყვის, რომ არ მეშინა და უბრალოდ ეს იყო ჩემი მოვალეობა და ვიცოდი, რომ ეს უნდა გამეკეთებინა. მაკა ნატროშვილი, გადაუდებელი დახმარების ექიმი, პედიატრი.